დაუბრუნდით ჩემო ნიკოლოზ, დაუბრუნდით და რა მინდა კითხო, მიხო და ჩიტოვიში არ გამოჩენენ, კარგა ხანია, სად არიან, რა შვებიან, რას აკეთებენ, რაც საქმიანობენ, ხო არ იცი? როგორ არ ვიცი, როგორ არ ვიცი. ვოკალურ ინსტრუმენტალურ ანსამბლს აკეთებენ და რეპეტიციები აქვთ. რას მელაპარაკებენ? რას აკეთებენ? ვიამ სუქანი ოდელა. ვიამ სუქანი ოდელა. და რაზე მღერიან საერთოდ? რა საჭმელზე ალბათ, ხო? რა ვიცი, ვე. მიდი და კითხე. კითხო, კარგია, ვიკითხე სად არიან თქო, თორე რო იყვნენ აქ, ვკითხავდი და აგვიხსნიდნენ კაცო. კაი, რა ხან არის განახება ახლა, მოდი აქ ჩემ ბურნი ჩემს კინა. აი ეს. იგი აქა ყოფილა. აბა, რას გეუბნებოდი? მე ვიწყები ის არ იყო, სავადა. მართლა იმის არ ყოფილა. რომელი საათია, ბიჭო და სად ყრილარია, ბიჭო, სად არიან ამდენი ხანი, ა? ბოდიში სად რაო? რაო? სად აგედიან თქვა, სად ყრილარია? თქვენთან ეგრე ნიშნავს, რავი, რადგინევა, რავი, დედა ბიჭო, შენ მამის მინდა ამ ხელა ვოკალური ინსტრუმენტული ანსამბლი გავაკეთე, ბიჭო, გადაყოილი ვარ ამდენი საქმესთან და დღე და ღამე მაქვს გასწორებული. და მათ ხებზე კიდიათ ბიჭო ამგე. ა? აი 5 წუთი, სამი წუთი და ველოდები კიდე. 3 წუთი ავდგები და თუ არ უნდა ტკეცავი სოლო კარიერა. აი და მე სად გამიშვებ, რა დავამთავრე, ახლა ბოლო-ბოლოში ჩემიცა რა გაგრაკიდა ჩემი. მე რა ვთქვი, მე მაგას ვამბობ, სოლო კარიერას თქვა, მე და შენ. ეგრეა, ეგა? არა, სამი ხმარო არის ერთი ბიჭო, მაგას რა ვუხლი, სამი ხმარობით. შენ დააღებინი. აქვე? ხო. მოვისმინე ეს რო გავტიხრო ახლა. აჰა. გიმს კარდონი რო უგლიჯოთ მაგაში ორივე ხმას, მეორეს და მესამეს ხო იმღერებ ერთად. ოი, ახლა თუ ეგრე ახლა ნაცადი ხერხია, მე რაც არ უნდა გამოუშვა. ხო, მერე ბაზარი არ არის მაგას გეუბნები. მე ვტკეცავ პირველს მოგცემ აქედან და გამოვა ყველაფერი, ა? ო, ჩემი წინაპარი კაცო. მამა გოდერძა, ვეროდა. ხო, და მაგას გეუბნები, მე მერე რომ მღერი ხარ, ვიტომ ხარ? ეპიყვინია და გოდორა სად არიან, სად აკდიან? ამიზე შმაკი გამყადა, ბიჭო, ამ სად ყრიან, ბიჭო, ა? სად მაგეს მე ბიჭო ის ხო არ მგონი ვარ, რა კანა, რომ მიცცენე რეპეტიციაზე, ერიო მორიკოდე, ხო არ მგონი ვარ მე მაგ. ესე იმათ გინდა მიხვალ, გინდა არ მიხვალ. აღარა ჯიდოვიჩი ნიშნავს, მე რა ხელა ლოტმარი ვარ, მე აღარ. აი კაცო, ნუ ნერიულო პანჩოლო მორიკონე ხარ თუ ჩიტოვიჩი. სად არიან ბიჭო, სად რა პერ არ ვინერიულო, მითხარე ბიჭო, ახლა შენ ა? რო დოუფჩენია მე მოღებული ეს 4 კვადრატი ხაჭაპური არ ყოფნის თვითონ ჭამას. აგარე რას მიგვიანე ბიჭო, ა? რას მიგვიანე? იქ არა გვიანდებათ ხოლმე სუფრაზე. აღარ უნდა ვჭამოთ ხოლმე მაგათა, არა ჭამოთ არაფერი, ძალიან დასუქდა. რას იძახი შენ? ო, დასუქდა. უნდა დასუქდე, ძო, ანსამბლს რა დავარქვით სახელი? სუქანი ოდელაო, რავი, ან ოდელა რა არის, რაც ვიცი რა სანიშნავ. ო, მერე სუქანი, თავში ხო წერია სუქანი, მაგათი გახტობა შეიძლება, ბიჭო. ანსამბლის სახელის გამოცვლას. რა ქვია შენ შემახსენე რაც ხა ის სიტყვა რო არის? რემბრენდრი. რა ქვია? რემბრენდრი. ხო, რემბრენდრი. მაგის დრო არის ახლა? ო, ვიცი რო არ არის. ხო არ დავაგვიანეთ, ჯიგრებო. არა, ჩვენ მე მედით ადრე. მე კი არ დააგვიანე. სად აგდიხარ, ბიჭო, სად? ამათ გაახდუნე ბიჭო, როგორი პიყვინაა, შეხედე, რა გამხდომია. ეს არის პასულად. რას მელაპარაკებ, ბიჭო? რა მითხარი, ე? ვინ არის ეს? მაგას ეცოდინი. ვინ არის ეს? რა ვიცი მაგ დედა მაშინ თქვი ეს რა ქვია ავტობუსში და ვინ არის რა ყველაფერი. შენ სად აგდიხარ? კაი ეს ბელეგვერა შენ? კაცო, ხო მითხარი, ის დაამოღამეო, რა ქვია, ამერიკული ფოლკლორიო და ის დავამოყავო, ეგ კოლეიდოსკოპ პისკოპ ნანჯო, ესთან და ბანოჯა, კოლეიდოსკოპ პისკოპ ნანჯო, ტერნალი და ბანოჯო. აი შენ მიეციე ჯოდასას. რატო ახლა არ იყოს ინგლისური? რეპეტიციობდი მე იმაზე, ახლა იმ სიმღერაზე. აი იმას გახედე. მე ჩვენებად ასიმეტრიულად აყოლო შენ მეგობრო. როგორც ამოსდის ბალღოვი და აქ შენ რა გითხარე ბიჭო? კოლეიდოსკოპის კოკრაჭო კი არა. რა გითხარე ბიჭო? ბოლომდე ის ინგლისური. შენ რა გითხარე ბიჭო შენ? აი რა გითხარე კოლეიდოსკოპის კოკრაჭო რა ქართული თქვა, ქართულს მივაწვე თქვა, მე შენ არ გეუნებოდი? აქა ქართული ესტრადის აღორძინების ზრუნავ და რა თქვინდა ეხა ფიმფამფოები აქა ჩვენა. მოდელა ქვია ანსამბლსა და არა შალალალა. აჰა, ხო გეუბნებოდი თორე მას მეც ვიცი ის უცხოურები რო არის. One break my heart, I love you again. აი შენ გეტაკა სერელტონ ჯონის. რა ბიჭო? რა დასვა კითხვა. მოკლედ მამხედე ძმებო აქეთა რა. თუ ვართ ქართული ანსამბლი, ქართული უნდა ვიყოთ. ეგრე არა ვრი მაესტრო? აბა რა, კაცო, აბა რა. შამამაშველა სიტყვა. ჰე, დავიკავოთ ახლა საწყისი პოზიციები და ხვალ მაგ კონცერტი. ჰე, დავდგეთ ახლა. ვინ რომელ ბოლო-ბოლო, ვინ რომელ ხმას ვამბობთ? რო არ დაგვილაგებია ეგ ამბავი. შენ იტყვი პირველს. შენ იტყვი მეორეს და მე არა, შენ იტყვი მეორეს და მე ვიტყვი მეორეს. შენ მესამეს და მეოთხეს თვითონ მე ითხოვს მერე ხარ რომ გასავით რა და რა თუ ეს მოდი ჩემო პელზე წევედი ხა საკეთებლად ყავს და თუ ხო რაც არის ჰე მიდი მიყვინა ადი შენ ზეით თავში ზეით მე კაცო სიმაღლის რომ მეშინია მიდავცხოვრებ პადვალში მო დაბლა საფეხურზე დადგება ეგ აი მე პადვალში ვცხოვრობ მაგრამ კი არ ვცხოვრობ ხო ადი ზეითა ადი მაშინა მიდი ხო ან იგრი ან აგრე მეზობლებ ტუფლებზე რო იცნობ მარტო ადი მე დადექი მე ავალ მიავალ აჰა დავიწყ მიდი აჰა დავიწყ აჰა დადექი ბიჭო დადექი შენ გეიბერე ხო ევედი რა გინდა რა ვქნა მე 45 გრადუსს რას მიხვდები ეგენი ნახევრად შებრუნდით ასე შებრუნებული მოჭმული ხაჭაპურივით ასე ო ასე საჭმელს ვერ დაუკავშირო საშენ ხო აი სამკუთხეს რო ჩამოჭრი ხე ასე დავდგეთ აჰა კარგია დავიწყოთ აბა მომისმინე ვიწყებთ ახლა და კიდე არ შეჭამო სიმღერის ბოლომდე მა მიკროფონი ბოლო 4 წალია დარჩენილი ა რაც რეპეტიცია და ხო დაგვაქცია დაგვაქვს ო თავები მააჭამა ე აღარ ვარ გარც ერთი რაღაც ჰე 3 4 რატომ მამა ფორი აქე რა დაგიშავე ხოვდი აგრე ნუ მიცხვერი არ დაიშალე ჩამიღვინთე გულში შენი თვალთა სიშავე და ქვეყანა ბაღჩა გადამიშალე შენი შუქის აბრეშუმი სული მოკარგე რაც კი სევდა დარდი მქონდა მივკარგ-მოვკარგე შენზე ვნაში დავიტანჯე თავი დავკარგე მადლი უფალს რომ მიპოვე შენი სიგარგე. ჩემი სული სალამდარო ცამდე ასულო ჩემ ყლავებზე მოხლეულო ალა დასტურო თხოვს სიცოცხლით სიხარული არ დაასრულო დატრიალი სიჭაბუკე დაგიდასტურო ეს ქვეყანა ბაღჩა გადამიშალე რაც კი სევდა დარდი მქონდა მივკარგ-მოვკარგე შენზე ვნაში დავიტანჯე. თავი დავკარგე, მადლი უფალს რომ ვიპოვე შენი სიგარგე. ეს ქვეყანა ბაღჩა ბაღჩა გადამიშალე, რაც ისევ დადარდი მქონდა მივკარგ მოვკარგე, შენ ძებნაში დავიტანჯე თავი დავკარგე, მადლი უფალს რომ ვიპოვე შენი სიგარგე, შენი სიგარგე, შენი სიგარგე.